Serbetis parlamenti 1995 წელს ბოსნიის ომის დროს Srebrenica-ში განხორციელებული მოსახლეობის მასობრივი ხოცვის შესახებ რეზოლუციის მიღებას აპირებს. Აზრთა სხვადასხვა ობაა სერბეთის პარლამენტში. გეგმას მხარს პარლამენტის 115 წევრი უჭერს, თუმცა ნაწილი რეზოლუციის გეგმაში შეწორებების შეტანას ითხოვს. Parlamentis bosnieli წევრები, რომლებიც უმრავლესობაში არიან ევროპარლამენტს, მოუწოდებენ Srebrenicas rezoluția და ამტკიცოს. Და ასევე მოუწოდეს სახელმწიფოებს 11 ივნისის Srebrenicas-ში დაღუპულების ხსოვნის დღეს გამოაცხადონ. Srebrenicas rezoluției გეგმაში პარლამენტი მკაცრად მოითხოვს 1995 წელს ბოსნიელი მუსლიმების წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულის ცნობას. Ასევე მოუწოდებს ყოფილი იუგოსლავიის ქვეყნებს დაგმონ ომის დროს სერბების წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაული. Rezoluției გეგმაში ნახსენებია, რომ პარლამენტი მხარს დაუჭერს ყველა სახელმწიფო ინსტიტუტს, რომელიც ომში დამნაშავეების დაშლის საკითხზე მუშაობს. Ასევე ითანამშრომლებს ჰააგის ტრიბუნალთან, მათ შორის ბოსნიელი სერბების არმიის ხელმძღვანელ რატკო მლადიჩის ექსტრადიციისა და დაკავების საკითხთან დაკავშირებით.